დღეს აღიმართება საქართველოს სიმბოლო, ჩვენი ულამაზესი, უძვირფასესი დროშა. ღმერთმა სულ ასე აფრიალოს მშვიდობა, სიხარული ყოფილიყოს ჩვენ ქვეყანაზე, გამთლიანებული, გახარებული თითოეული ადამიანი, ყველა ოჯახი გაბწყინებულ და გამთლიანებულ საქართველოში ეცხოვროს. აბა ავღმართოთ ჩვენი დროშა, ბავშვებო, მოდით დამეხმარეთ. გაგიმარჯოთ, გადღეგრძელოთ, გეწეოდეთ მადლი ღვთისა, რწმენა გქონდეთ დახალისი ლაზათიან სიტყვის თქმისა, მაღლივ ღმერთმა მოგივლინოთ გათენება მზიან დღისა, მეც გისურვებთ ყველა ოჯახს სიმღერეს და ჩემფერ შვილსა. გაგიმარჯოთ ჩემო ბიჭებო. ვინ რას აკეთებდა, ვინ როგორ გვეხმარებოდა, ვის რა მოქონდა. აი მარტივი საქმე არ ჩატარებულა და აი თქვენ ძალიან დიდი მადლობა. აი იყო ჩვენი თანამებრძოლი და მთლიანი საქართველო აი ესე გვეგრძებილოს ამ მალე, მალე. ავმარჯოთ.